გადაცემა ბიზნესის დრო კვლავ ეთერშია. მოსახლეობის ნაწილისთვის დაზღვევა კომფორტია, ზოგს კი ხშირად უჩნდება პრეტენზიები ხან კლინიკის და ხანაც სადაზღვევო კომპანიის მიმართ. პაციენტისა და დაზღვეულის უფლებების დაცვა, კერძო სადაზღვევო კომპანიასა და სამედიცინო დაწესებულებას შორის დავების რეგულირება. ეს ის საკითხებია, რომლებსაც ჯანდაცვის სამინისტროს მედიაციის სამსახური აგვარებს. ყველაზე ხშირად ბენეფიციარები როდის და რა პრეტენზიებით მიმართავენ სამსახურს და რა პრობლემები არსებობს კლინიკებსა და სადაზღვევო კომპანიებს შორის. მედიაციის სამსახურის უფროსი სოფო ლებანიძე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. სოფო, მოგესალმებით პრიერ რიგში. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით დავიწყოთ ბოლო მოვლენებით. თქვენ გქონდათ გუშინ შეხვედრა სადაზღვევო კომპანიებსა და კლინიკების ხელმძღვანელებთან. ეს არის პრობლემა, რომელიც წლების განმავლობაში არსებობს. ან დღესაც წარმოშობილა ის, რომ გარკვეული ფინანსური ანგარიშსწორებების პრობლემაა, როგორც ხვდებით. რა ვითარება რომელ კომპანიებს შორის არის ეს პრობლემები და თქვენ როგორც მედიაციის სამსახური როგორ ხართ ამ პროცესში ჩართული? საღამოშვიდობის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა მოგზაურობისთვის. თემა მართლაც აქტუალურია, იმდენად რამდენადაც დაზღვევა როგორც ასეთი ძალიან პოპულარული გახდა ბოლო პერიოდის განმავლობაში. ძალიან კარგია. იზრდება სადაზღვევო პოლიციის მფლობელთა რაოდენობა, შესაბამისად სადაზღვევო კომპანიებთან ურთიერთობის ნაწილი, პაციენტსა და კლინიკას შორის ურთიერთობის ნაწილი საჭიროებს გარკვეული რეგულირების მექანიზმების შემოტანას. სწორედ ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ 2012 წლის 1 ივნისს შეიქმნა სამედიცინო მედიაციის სამსახური და თქვენ სწორად ბრძანეთ ჩვენი მუშაობის მთავარი პრინციპები. ეს არის დაზღვეულის უფლების დაცვა, ეს არის პაციენტის უფლების დაცვა და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის კლინიკასა და სადაზღვევო კომპანიას შორის ურთიერთობის მოწესრიგება, რომ მოუწესრიგებელ გარემოში არ აღმოჩნდეს პაციენტი დაუცველი, ვერ მიიღოს დაზღვეულმა კუთვნილი სამედიცინო მომსახურება და მათი უფლებათა დაცვა აუცილებლად უნდა იყოს სახელმწიფო, ასე ვთქვათ, მარეგულირებელი რგოლის ფუნქცია. ამდენად ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა ბოლო პერიოდის განმავლობაში წარგვედგინა შესრულებული სამუშაოს ანგარიში. 7 თვის პერიოდის განმავლობაში ჩვენმა სამსახურმა 6000-ზე მეტ ფიზიკურ პირს გაუწია მომსახურება. 3,5 მილიონი ლარის ფინანსური დავის რეგულირება განახორციელეთ 7 თვის განმავლობაში. 6000 ზარი შემოვიდა თქვენს თუ უბრალოდ ამდენი საკითხი გადაწყდა? ეს არის 6000-ზე მეტი ფიზიკური პირის მომართვა, რომელიც დარეგისტრირდა მედიაციის სამსახურში 7 თვის განმავლობაში. ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რა თქმა უნდა, რომ 6000-ზე მეტი ზარი უკავშირდება უფლების დარღვევას, ან არასწორი შემთხვევის რეგულირებას და ასე ვთქვათ პრობლემურ მიმართულებას. მედიაციის სამსახური ასევე მუშაობს ინფორმირებაზე პაციენტების და დაზღვეულების. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია 6000 მომართვა გავყოთ ორ ნაწილად. ეს არის საინფორმაციო ტიპის მომართვები და მომართვები, რომელსაც სჭირდება მედიაციის სამსახურის რეაგირება. თქვენ ახსენეთ საინფორმაციო ტიპის მომართვები და ხომ არ თვლით, რომ აქ მაინც ერთ-ერთ ძირითად პრობლემად რჩება ის, რომ ეს გარკვეული მენტალობიდან გამომდინარე ალბათ ძალიან ხშირად ხელს აწერენ ისეთ თუნდაც სადაზღვევო პაკეტს, რომლის შესახებაც არ აქვთ ინფორმაცია და მიდიან უფრო მეც მოითხოვენ სადაზღვევო კომპანიებს. სწორედ ბრძანეთ, ანუ არაინფორმირებულობა დაზღვეულის, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, მკაფიოდ გამოვლენილი მიზეზი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ სახეზე გვაქვს არასწორი სადაზღვევო შემთხვევის რეგულირება. ინფორმირებული დაზღვეული, ინფორმირებული პაციენტი, რა თქმა უნდა, ცდილობს დაიცვას მისი უფლება და ამ შემთხვევაში მედიაციის მონაწილეობა შეიძლება ნაკლებ აქტუალური იყოს. თუმცა, რაც თქვენ ბრძანეთ, ხელის მოწერა სადაზღვევო კონტრაქტზე. სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამების მოცულობა, მომსახურების მიღების წესი, ყველაფერი არის სტანდარტული. გაწერილია სახელმწიფო დოკუმენტებში, მთავრობის დადგენილებებში და აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში და ჩვენი ფუნქციაც მოგახსენეთ, რომ ეს არის ყველა სახელმწიფო სადაზღვევო პოლიციის მფლობელს დროულად მივაწოდოთ ინფორმაცია, რა ეკუთვნით მათ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, რომ გავაკეთოთ გარკვეულწილად პრევენცია მათი უფლებების დარღვევის. რაც შეეხება კორპორატიულ ნაწილს, დიახ, იქ შეიძლება იყოს განსხვავებული პირობები, იქ შეიძლება იყოს სხვადასხვა სადაზღვევო დაფარვა, აქედან გამომდინარე, იქ შეიძლება იყოს უფრო რთულად დასარეგულირებელი სადაზღვევო შემთხვევები. თუმცა ძალიან სასიამოვნოა ის
ფაქტი, რომ ბოლო პერიოდში იზრდება მედიაციის სამსახურისადმი მომართვა, რაც ერთის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხი გაერკვა, ვის უნდა მიმართონ, როდესაც მას აქვს რაღაცა პრობლემა. ანუ მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს გაბრაზებული და უკმაყოფილო, რომელმაც არ იცის ადრესატი ამ შემთხვევაში ვინ არის, ვის მიმართოს, ანუ კლინიკას თან კონდეს პრეტენზიები თუ სადაზღვო კომპანიებს შორის. თქვენ თუ შეგიძლიათ იმ სტატისტიკიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ გაქვთ, თუნდაც იმ შემოსული ზარებიდან გამომდინარე, ყველაზე ხშირად ვის მიმართ არის პრეტენზია? ჯერ ორ მაჩვენებელს მოგაწვით, ანუ საინფორმაციო და არასაინფორმაციო ზარები. მომართვის დაახლოებით 60% ეს არის საინფორმაციო ტიპის ზარები, როდესაც ჩვენ დაზღვეულს უმარტავთ, როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა ისარგებლოს პოლიციით და რა ეკუთვნის მას სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამით. დანარჩენი 40% არის, როდესაც ჩვენ ვახორციელებს სწორ კომუნიკაციას სადაზღვეო კომპანიასთან და კლინიკასთან და ხდება მათთვის განკუთვნილი სამედიცინო მომსახურების მიწოდების ორგანიზება. ამ ორგანიზების პროცესში შესაძლებელია გამოვლინდეს გარკვეული დარღვევა სამედიცინო დაწესებულების ან სადაზღვეო კომპანიის მხრიდან. აქაც ინფორმაციის ნაკლებობა აქ უკვე ჩვენ გვაქვს საქმე სხვადასხვა მარეგულირებელი დოკუმენტების უგულებელყოფასთან და მედიაციის სამსახური როგორც რეგულირებელი ორგანო შესაბამის რეაგირებას ახორციელებს. ანუ თუ დაზღვეულის ან პაციენტის უფლება დაირღვა და დარღვეულია ეს უფლება სამედიცინო დაწესებულების ან სადაზღვეო კომპანიის მიერ, მედიაციის სამსახური უფლებამოსილია შესაბამისი სანქცია განახორციელოს. რას გულისხმობს ეს სანქცია? სანქცია ჯარიმა სანქციები ჩვენ შეგვიძლია დიფერენცირებულია ეს იმის მიხედვით რა სახის დარღვევასთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება მეორე ნაწილს თქვენი კითხვის, რომ რა არის მომართვის ასე ვთქვათ ყველაზე ხშირი მიზეზი. აქ შეიძლება გაიყოს გარკვეული სტატისტიკა ქვეყნის მასშტაბით და ქალაქ თბილისში სხვათა შორის ბევრად უფრო სხვანაირად გამოიყურება მომართვები. ქალაქ თბილისში ყველაზე ხშირი მომართვა იყო, როდესაც პაციენტს ესაჭიროება ამბულატორიული მომსახურება და სადაზღვეო პოლისი განსაზღვრავს გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის კრიტერიუმს და მარტივად რო ვთქვათ, ეს არის საცხოვრებელ მისამართთან ახლოს მდებარე პოლიკლინიკაში მომსახურების მიღება. იყო მე მახსოვს ამაზე თბილისში ეს მომართვების ყველაზე დიდი წილი სწორედ ამბულატორიულ მომსახურებას განეკუთვნებოდა. რაიონებში ნაკლებად არის ეს პრობლემა გამოვლენილი, რამდენადაც სოფლის მოსახლეობას სოფლის ექიმთან აქვს წვდომა, რაიონულ ცენტრში ერთი სამედიცინო დაწესებულება. რაიონებში არის შემთხვევები, როდესაც არის გადაუდებელი ამბულატორიის პრობლემა, გადაუდებელი ჰოსპიტალური მომსახურების პრობლემა და ზოგიერთ შემთხვევაში გეგმიური ოპერაციების დაფინანსების პრობლემა, ანუ გეგმიური ჰოსპიტალური მომსახურების. მოგახსენებთ რა სექტემბრის თვეში გაიზარდა სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამა, იცით სექტემბერში ძალაში შევიდა საპენსიო ასაკის მოსახლეობის დაზღვევის პროგრამა 6 წლამდე ასაკის მედიაციის სამსახური დიდი ხანი არსებობს, თუმცა არ იყო ესეთი ინტენსიური მომართვიანობა. ეს ალბათ თვითონ სამსახურის ცნობადობაც გაიზარდა, იქიდან გამომდინარე ხელმისაწვდომობა, ცნობადობა და შეიძლება ითქვას, რომ იურიდიული პირების მომართვების საკითხით ტენდენციის თვალსაზრისით ზრდადია, რაც უკვე იმას ნიშნავს, რომ ჩვენ როგორც დამოუკიდებელ და მიუკერძოებელ არბიტრს, როგორც მედიატორს, იურიდიული პირები გარკვეულ ნდობას გვიცხადებენ. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, რამდენად შეიძლება იყოს ნდობა თავად იმ გადაწყვეტილებების, რომელსაც იღებს მედიაციის სამსახური, ანუ ვინ იღებს, რამდენად კომპეტენტურნი არიან ის ადამიანები, ვინც იღებენ გადაწყვეტილებას. სამედიცინო დავა არის ძალიან სპეციფიური, შედგება რამდენიმე კომპონენტისაგან. რა თქმა უნდა, ზოგიერთ შემთხვევაში დავა უკავშირდება სამედიცინო მომსახურების ხარისხსაც. შესაბამისად, თითოეულ დავას სჭირდება თავისი სპეციფიური მიდგომა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასეთი პრინციპი. იურიდიულ პირებს შორის დავებს იხილავს 3 კომპეტენტური პირი, რომელსაც გააჩნია 3 განსხვავებული კვალიფიკაცია: საექიმო,
ფინანსური და იურიდიული. იმდენად, რამდენადაც დავა შესაძლებელია იყოს კომპლექსური. პრინციპი, რა თქმა უნდა, არის დამოუკიდებლობა და მიუკერძოებლობა და რაც შეეხება ჩვენს მიმართ ნდობას. 3 მილიონი ნახევარი. ყოველ შემთხვევაში თქვენი გადაწყვეტილება გასაჩივრებულია სასამართლოში. სწორედ ამის თქმა მინდოდა. 3 მილიონი ნახევარი ლარის ფინანსური დავის 90% დასრულდა დავის მხარეთა შორის მორიგებით. ანუ შედგა მორიგება, მხარეები შეთანხმდნენ, აქ წმინდა სამედიცინო მედიაციის სამსახურმა ითამაშა მედიატორის ფუნქცია. რაც შეეხება 10%, აქ იყო, როდესაც მედიაციის სამსახურს მოუწია რეკომენდაციის გაცემა. ჩვენ ამ მოცულობა რეკომენდაცია სავალდებულო ხასიათი აქვს? გააჩნია შემთხვევა, სადაც გარკვეული იურიდიული საკითხებია, თუ მხარეთა შორის არსებობს შეთანხმება, მაშინ მედიაციის სამსახური გასცემს დასკვნას, რომელიც მხარეთათვის სავალდებულოდ აღსასრულებელია, მაგრამ თუ მხარეთა შორის შეთანხმება არ არსებობს, მაშინ გავცემთ რეკომენდაციას. შეიძლება ითქვას, რომ ეს ფინანსური დავები იურიდიულ პირებს შორის წარმოშობილი არის, თქვათ, სასამართლო პრინციპებზე დაფუძნებული, ანუ საარჩევნო წესით იხილება. და რაც თქვენ ბრძანეთ, კითხვას რომ ვუპასუხოთ, 3 მილიონი ნახევარი ლარის დავა ისე განვიხილეთ, რომ არც ერთ მხარეს არ გაუსაჩივრებია მედიაციის რეკომენდაცია, გადაწყვეტილება ან მორიგების აქტი. ანუ ჯერ ჩვენ სამუშაო პროცესში არ დაგვიფიქსირებია მოპასუხის ან მოსარჩელე მხარის ნეგატიური დამოკიდებულება ჩვენი გადაწყვეტილებისადმი. გასაგებია, რაც შეეხება გუშინდელ საკითხს, რომ დავუბრუნდეთ, რითაც დავიწყეთ პრინციპში გადაცემა, ეს დავა, რომელიც წარმოშობილია კლინიკასა და ეს სულ სხვა სპეციფიკაა, ეს გასაგებია მოქალაქის პრეტენზიები კლინიკის ან სადაზღვეოს მიმართ. აქ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოხდეს ამ საკითხის დარეგულირება? ამაში თქვენ რა სახით იქნებით ჩართული და ზოგადად აი როგორია მონახაზი, უბრალოდ როგორია სურათი, როგორ დასრულდება ეს? ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პრინციპი მუშაობის გაგრძელდება ანალოგიურად, ანუ დამოუკიდებელი არბიტრის როლს ვითამაშებთ, მაგრამ აქ აუცილებლად ხაზგასასმელია ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რომ 1 სექტემბრიდან ამოქმედა მთავრობის ერთ-ერთი დადგენილება, რომელიც განსაზღვრავს სადაზღვევო კომპანიების და სამედიცინო დაწესებულების ვალდებულებებს. და იმ შემთხვევაში, თუ იქნება დაფიქსირებული ამ დადგენილებით განსაზღვრული რომელიმე ნორმის დარღვევა, აქ უკვე ჩვენ სასარჩელო წარმოებიდან, ანუ დავის განხილვის რეჟიმიდან გადავდივართ უშუალოდ ადმინისტრაციულ წარმოებაზე, რაც უკვე ნიშნავს იურიდიული პირების დაჯარიმებას, როგორც ფიზიკური პირის შემთხვევაში. გუშინდელ შეხვედრაზე პრაქტიკულად ჩვენ წარუდგინეთ მათ შესრულებული სამუშაოს ანგარიში და ჩვენ ასე ვთქვათ სერვის მომხმარებლებს საგან ვითხოვეთ გარკვეული რეკომენდაციები და ჩვენი შეხვედრის შინაარსი დამატებით გახდათ ის, რომ მოგვესმინა მათგან გარკვეული შემოთავაზებები, რეკომენდაციები თუ რა მიმართულებით შეიძლება იყოს განვითარებული ჩვენი სამსახური. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვესმის საჯარო განცხადებები, როდესაც არის პრობლემები სახელმწიფო დავალიანებების, რაც გარკვეულწილად გადარიცხვის პრობლემა არის ერთი სიტყვა სადაზღვევოდან კლინიკაში ანა. ჩვენი მიზანი და მთავარი ამოცანა კიდევ შეხვედრის იყო ის, რომ ჩვენ მიმართეთ სამედიცინო დაწესებულებებს და სადაზღვევო კომპანიებს, რომ საჯარო განცხადებების ნაცვლად თუ კი რამე არის სამედიაციო სფეროში ჩვენი კომპეტენცია და ჩვენი კომპეტენცია საკმაოდ ვრცელია, ყველა ეს დავა განიხილოს მედიაციის სამსახურმა და ჩვენ ვიქნებით ამ შემთხვევაში ძალიან ეფექტურები, რომ მოვახდინოთ ყველა პრობლემის პრევენცია, რაც შეიძლება მოკლე ვადებში. იმ შემთხვევაში, თუ ეს განხილვა მედიაციის საზღვრებს გარეთ განხორციელდება, რა თქმა უნდა, შედეგის მიღწევა მხარეთათვის იქნება ძალიან რთული. ამიტომ ჩვენ მოუწოდეთ კიდევ ერთხელ პროცესში მონაწილე ყველა მხარეს, რომ მოგმართონ და ჩვენ ვეცდებით დროის მოკლე მონაკვეთში ეფექტურად მივაწოდოთ გამოსავალი, მივაწოდოთ კონკრეტული რეკომენდაცია პრობლემასთან დაკავშირებით. და რაც ყველაზე მთავარია ის, რომ კლინიკასა და სადაზღვევო კომპანიას შორის ამ მოუწესრიგებელი ურთიერთობების გამო, ამ
ფინანსური დავალიერების გამო. პირველ რიგში არ უნდა დაზარალდეს ექიმი, რომელიც ემსახურება პაციენტს. რამდენადაც თუ ასეთი ფინანსური პრობლემა იარსებებს, პირველ რიგში დაზარალდება პაციენტი და რა თქმა უნდა დაზარალდება ექიმი. და ბოლოს ჩვენი საუბრის ბოლოს უბრალოდ იმ მომხმარებლებისთვის, იმ ბენეფიციარებისთვის, რომლებსაც არ აქვთ ინფორმაცია თქვენი სამსახურის შესახებ, დარწმუნებული ვარ, ბევრი არ არის, მაგრამ მაინც რომ გამოვაცხადოთ ცხელი ხაზის ნომერი, რა ნომერზე შეუძლიათ დაარეკონ მათ იმ შემთხვევაში თუ კი რაიმე კითხვები გაუჩნდათ. 15:05 ეს არის სამინისტროს ცენტრალური აპარატის ცხელი ხაზი, ამ ცხელ ხაზის მეშვეობით დაგვიკავშირდებიან მედიაციის სამსახურს და თითოეულ მოქალაქეს მინდა ასევე მივაწოდო ინფორმაცია. ჩვენი სამსახური მუშაობს უკავშირის სისტემით. ანუ ისინი ტოვებენ ცხელ ხაზზე ინფორმაციას, საჭიროების შემთხვევაში ოპერატორი ინიშნავს ყველა აუცილებელ ინფორმაციას, რის საფუძველზეც მედიაციის სამსახური უბრუნებს ზარს განცხადებელს, უკავშირდებით ჩვენ თავად, ვიკვლევთ ინფორმაციას კლინიკიდან, სხვადასხვა კომპანიიდან, ეს არის გარკვეულწილად დამატებითი სერვისი ყველა მოქალაქისათვის, რომ ერთის მხრივ დავზოგოთ მათი საკომუნიკაციო დანახარჯი და მეორეს მხრივ ჩვენ უფრო ოპერატიულები ვიყოთ მათ მომართვებზე. გასაგებია 15:05 ამ ნომერზე შეგიძლიათ დაარეკოთ და გაარკვიოთ თუ კი წარმოიშვა რაიმე სახის კითხვები სხვადასხვა კომპანიასთან თუნდაც კლინიკასთან მიმართებაში. თქვენ კი ქალბატონ სოფო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის და სისხლის წარმატებით. გადაცემაში რეკლამის თუ რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი თემა გვექნება.